Bu bir tık tur gaganat guruş. Şimdi. Bu çok tavidan ve damlı bir tık. Yavrum da benim yok. Şimdi. Bu tavidan. Bıcı öse. Vah bıcı. Şimdi ya. Sat gata vardı. Açırdı bıcı. Sat kıda kamatı. Açırdı, açırdı. Kaçtı mı utkar etti? Gakaşın. Bak o da. Şimdi ya. Sen tuvar mı oldu? Sadar ise sadar. Alo sadakar modu yok şimdi. Մովի կար գիարաշ։ Մովի տանը ծխել է, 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 Ուղապերի իսա իկոցրով ուղորձ գեկատրեմա, թորում բախխեմ շուղազը իծուտը դիմի Կայի ես գաշանի, չյանի բիճի ակատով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 
ხარატორი ამის ასფალტი დამიბრაკა, გაიგე შენა ბიჭო. ვინა ბიჭო? ის ჩელოშკინელებზე რო არის ის? რა ქვიმგეს? ენუკიძე? ენო, ენუკა, ხო? ბიჭო, გაიგე შენ 20 სანტიმეტრი პატარა ჩაუტეხე, გაიგე და მიხვეგდები, გაიგე. 20 სანტიმეტრი ხუთი რომელიც ხარ ჩემი ხარჯებით მო გადასახდელი ეფიცები. ასფალტის ამბავში ბიჭო. გებიცები მახო რა, მალხას გებიცები. ეს მელოჩნიკები რა, 20 სანტიმეტრს გამოეკიდებია რა. კარგი და ბიჭო, აიღე შენ. შენს მაგარი ბიჭო, ვერ დაურეგე მომწეიში რა, ეგრე მოგიგوارებ და მაგსაკმეს. შენ გუგ შენ რა არის ვერ გაგ წითელი საფეთქი და ისმინე. ხა დამადროზე. თეთრი საფეთქი შემოიტანე. დაგარი ბიჭო, დამადროზე ხლა მედი მოიტანე შენი. უყურებ ამას ბიჭო. ბიჭო, ბოდი მაგარი გითხა, ძალიან მაგარი. ითამაში რა შეგიძლია და. აჰა, თამაშო მაგარი, არა მივადე. ოჩო. მაგარი, ძალიან მაგარი გითხრა. ბოდიში რა. ბიჭო, სამეგრელო და ხორცე ჩამომივიდა. დედას გეფიცები, ბაშპიცა ვარ, სასაულია რა. გაფიცი. სასაულია დედას გეფიცები. გელაპარაკება ბიჭო, ხორცე. სერიოზულად. ხორცე არ გელაპარაკება, გეუბნები. ხორცე ბიჭო. ხორცე ბიჭო. ტელეფონის ნომერი გამომართვა, კაცო. რა გაიგაცი ხარ? რო ტელეფონის ნომერი გამომართვა და რო გადიო და ბოლოს მკითხო რო დირეკავ გამორთულიგა, ხო? შეგეც კაი. ხორცე მაგრამ შუტი დედა და ბიჭო. აბა რა გიჩი რა, გეფიცებია. ისა მახო მალხას გაფიცებ, რა ცოტა ხოი ხდები ხა ბიჭი ჩამოდის ძან, შე ხორცის და კერძებში ძან სერიოზული მაკო სერიოზულად ისა და გამოსილობა გაფიცები ეს ყველი გამისინჯე და გაფიცები კერძები მაინტერესებს. ნუ შენ კაი გემოგა. კაი გემოგი არა ვიცი ხარო თამაში ისაუბრე. თამაში ისაუბრე. ყველი გამისინჯე როგორი ისაუბრე შეგირჩევნია ყველაფერს. მანდ გაფიცები ერთი. ყველი ეს არის ხო? ხო. ნახე ერთი როგორია რა. ჰა. როგორია? ჰა. კერ გელაპარაკება დედას გეფიცები. სერიოზულად. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. ნერვიული ხარ კაცო, რა იყო? კაცი სინჯავს რაღაც. ლობიანის გამისინჯე. ეს ლობიანი გასინჯე. დადე რაღაც ხო? გამისინჯე მიდი. ცხელცხელია ჩემი გამომცხარია. ხო, ხოს მოგცემ ქალო, მედი შემოვამატე ხოსი მო. რა გაგორია? როგორია? ნახმასას, როგორია? გალო, გალობს დედას გეფიცები. სერიოზულად. ლობიანი გალობს როდეს? დავაცხობები. ძალიან სერიოზული. ბალაკნებს დავაცხობინეს. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. ქათამი მინახე რა. ქათამი, კი ბატონო, აი. გასინჯე რა ქათამი. ცოტა დროზე მოამბოთ, მოვაწობა შენ შენ. რა ნერვიულს ხარ შენ. გამითამამდი ძალიან სულ, ხო იცი შენ? ხო. ჰა, როგორია? ჰა, როგორია? მოიცა ვერიგებ. ასო ვერიგებ, კაცო, რატო ვერიგებ? მოიცა, კაცო, მოიცა. როგორია, რატო ვერიგებ, ვერგავია? აი, ცეკვავს, ბიჭო, ცეკვავ და ვერ დამეჭირე, ბიჭო, რა თქმა უნდა, ბიჭო, რასამო, ვერ გენაცოს. მაგარი რამე, ძალიან მაგარი, ნანიკო, ჯიგარეშა, ჯიგარო. გაი, გეშე. მაგარი ხელი გაგიგე. გაი, შენ მოვალაპარაკებ მე ფიამდეს. დავა ეხლა. კარგი, ბიჭო, მარჩე, შენ. ნერვებზე ხარ, არძი, ბავშვი ჩამოდის, გიხაროთ და საერთოდ. ო, არა, ბიჭო, ძალიან ეს იმას ქვენი, ხო, რა. საით იყავი შენ ბიჭო, არ ჩანდი რაღაც. მე ვიყავი ქასული ვიყავი ბიჭო იმაში, აღვენაში ვიყავი, ავსტრიაში ბავში ყავდა და წაყვანელი ყავდა და ბავში ყოლედი გაგას კონცერტზე ყავდა. ხო, როგორია ლედი გაგა გაფიცებ ერთი. მღერის შეძბობას გეფიცებ. გავგიჟდი. მღერის ლედი გაგა გეორცო. ასაულია ეგეთ რამე არ გამიჭა. წავიდე ეს. წავიდე, აბნაურა, აბნაურა. გეფიცები, არო, არნო, გეფიცები, რაც მახარ ძმა ძმობა გვაქვს, ჩვენ სხვა ძმობა გვაქვს. ცოტა ბიჭო ნერვულ, გაი, სხვა ქვეყანაშია ბიჭო, როგორია ეხლა? გაი გეში და აი სულ პათერ სულ სულ ფიქში ვარ. გეფიცები რა. სუპიქში ვარ. შენ ბიჭო, ნუ გადამრიე ბიჭო, შენ ნუ გადამრიე ბიჭო. ესე ნერვებს აყოლილი რო როდემდე უნდა იყო ბიჭო, რა განერვიულებს გაბიცო ყველაფერს. მე შენღეში არა ვარ კაცო, არ ნერვიულობ. რას შენ? მე კაცო ბავშვია. ჯოჯონი წავიდე, ჯოჯონი. ბავშვი წავიდე, მე ისამყავს რა ქვია. სადა ყავს? სწავლობს, სასწავლოს, ცი. სასწავლოს გაბიცე. მე მაში რა ქვია. ოდში.
ხარკოვში. ა, ხარკოვში, ეს შემიძლია. ხარკოვში. რა სიტუაციები ხო იქ როგორ უნდა? ერთი წამით არ ნერვიულო, ბიჭო, იქ ეხა ბავშვი სწავლობს იქ სპორტულ კულტურა ამბავია. იქ რაღაცა მუსიკას ამ ყველაფერს თავისი ამბავია. ჯოჯონი სერიოზულია, რა ის საუბარია. ბიჭო, კერა, შენ და დედა ხმას მოიღებ შენ. შენ ძალიან უნდა გაჩერდე, გაჩერდე, გაჩერდე. მოდი და ჩამოვა ჩემი ბიჭიც და მე შემოგვიერთე. გაფიცე, მოდი რა. მახო, მახო, შეხედე ერთი რა. მოდი, აბა, გაფიცე, ერთი ნახე, ანუ არნო ერთი გაფიცე ნახე რა. სადა? ლაგაფიცე. შენი ჭირი მაგარებავში. რა, ენაცოლოს. ამხელა გაზდე. мама ენაცოლოს ამ მაიმუნს ამას ბიჭო რა. გაფიცე. გალავარაზია, გაფიცე ბიჭო, აქ თელუბე. უბედურებებში იყო, გაიგე, ძალიან გავარდილი, ძალიან ისეთი იყო, მოძრავი. გავარდილი ბიჭო, ბიჭი გავარდილი, მეთქი, წადიშულო, კაცო, დადექი მეთქი, გაიგე. არ უნდა დაწესო, ბიჭო. აეროპორტში ბოლგამცირებელზე ორჯერ აუკარე ხელი დანაზე, მეთქი არ დაარტყა. მამაილა, რა, მამა ვიცაკავს, ვიცაკავს. მაგ მამაცაში რა ფული მაგ ჩაყრელი გებიცები? ერთი არ გაუმართლები და სხვისი ფულების ჭამა არ დაუწყე, გავხევ შუაში გაწევი. გაგულე. აი, გაჩერდი. დაცა, დაცაფულო ნუ ხარში. ხო. ფაიმე მოვიდა დედა სიყვარული და დედა სიყვარული მოხდება შენი. დასხედოთ იმას კენ. დედა გენაც სვალოს. როგორ ხარ? ვაი, ჩემი. აუ, როგორ ძლივს? ამორდიმა. ხო, და შენ თავს მისავარი ძიეთ ამ რაღაცეები და ცოტა დავიკელი. გამოდი აქ ჩამე გამოიწვი. აგი დაშიო ზამა. ნანო. გასგავარ ბიჭო რა. არა ზგავა, რა ხეში ხრა, რა მოგივიდა რა აგრესიული. გასგავარ შულო, რა და დავიკული, მოგო და და კაცი გაგიშო. რატო ეხა მთელი ლონდონის ელიტა ესე დადის, რა გინა ვერ ხვდები. ცოტა და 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 ისე ელიტას მოხდა შადი და ბიჭო შახ ხوارაბერი ზუთა. რატო ეჭხვები ბა? ვერ უნდა მიხდე ბიჭო, მე რა თვითონ სახალს ვერ უნდა მიხდე. ბიჭო, ქალაჩუნებს ბიჭო. რატო გამაქალაჩუნებს? ეგ როგორ დამხდა რა სკი? ბიჭო, ალე და გოგო სახელია. ბიჭო, შანე შოშანი რო შეკწამო ერთი. შოშანი ბრალია, ოდია. გამოდე შანე. შანე ბრალია, დაკარტო. რა შანე? რა შანე? ბიჭო, რა? რადე ბიჭო, მაგა მაგას გებიცები ძალიან ძალიან გამონერვია. კაი, ხომეთები ხა мама დაწკნარდი. ხო სადას მოგზე ბიჭო? საჩუქრები ჩამოგიტანე, მოდი გაგახალისე. გაჩერდე ბიჭო, ბავშვი ნახე რაღაცეები ჩამოგიტანე. არ იგამი ახალგაზრდა და მართლა ჩემი. აი, დაიყო რა. საშუალებები ჩამომიტანე ბიჭო. აი ეს ფერადი მოსაცმელი ჩამოგიტანე. ერთი ერთ ჩამოგიტანე. აი ეს ჩამოგიტანე კიდე. ძალიან მაგა. აი ცოტა გაიფერადე რა ცხოვრება რა რაღაც ხიარული ფერები ჩაიწვი რა. აი ხო გაგიფერადებ სახეს შემაი. აი ნუ ვიცი. ზიკურას შე როგორ დაგკავი როგორ დამხდი ხა რა გინდა ვერ ხვდები აი რატომ ეჩხუმები ბრო. ბიჭო, გიო, ვიცი. ბიჭო, რა არის? შენ საერთოდ რაღაცაზე მომაბარე მახო რა. შენ მოიცე ერთი ხო არაფერ პრობლემა არ არის. პრობლემა არ არის. შენ რა? გაფიცები ძან ძან იმას კენდი ხო ძან ძალიან გასოტდე ხო შენ რაღაც? შენ გარგიშე. და პროდა ბიჭო, თუ შენ მოცოდა ხარ შენ ალათი ჭამასაც გაიწებ შენ მაიმუნი. ჩეულებრივად გელაპარაკები ხა თავი დამანები რა. კაი, წაგარი შენი ბრალია, შენი. აი, ბიჭო. კაი, დააჩრა ეს კაც მე მანამდე. წამოვლე ხა ჩემი გარკვე ვერ გაგებ რა არის ეგ თო? შენ ეს რა გამიგო? მანამდე მოწესრიგდები და მოვალე ხა. რას მოწესრიგდები ბიჭო, შენ ამხელა კაცს. შენ საერთოდ როგორ დამქია რატომ მე ბარმე ფოხანი დაიწყე სიარული შენ. დედიკო. ეს რა არის ბიჭო? აუ, თავი. ბარე დატო. ბარემ საყურებს გაი. მამა შეხედე ბიჭო. აი, ხელი. რადი შენი ბრავალფეროვანი დედა. ბავშვი, ბავშვი, მე და ბავშვი. შენი ბავშვი დაფუჭა. ხოდი რა შენი? ხოდი რა შენი დაფუჭა. რადი ბავშვი, რა გამიგეს? რა გამიგე? რა? ხო, მაგას გეფიცები ბიჭო, ძალიან გადაისმაგა. აი, ბიჭო, ახალგაზრდა არის ხო მაგზე და მოდე, გასუბულთები დადავდიოდი ახალგაზრდობაში. ბიჭო, ჩახჭი ბიჭო, ზოტო, ზოტო. ჩემი ძმები იყო სხვა თემა იყო ბიჭო, ჩემი. აზე მოდი ბავშვი ხელს გადააწევა შეიძლება, ეგეთ რა ვარიანტებს გაგეთება თო? არა ბიჭო, კიდევ კარგი ცხონებული ბაბუამისი, ცოტა ბაბუამის ცოტა დიდი საფლავი გაუკეთე, გაი, გეშე. ეგ რა შუასია, ბიჭო, ბავშვი ახალგაზრდა ბავშვია, რა შუაში ბაბუა. ცოტა თავისუფალ დიტრიალებს რა საგავს ეს შობელძაღლი ეს. და აჩერდი ეხა დაახიო შუში. დაახლაგო იმის სიტუაციები. არ მე ამისდი. გამომაქვი რა, არო, არ დონდეს, გაფიცეთ რა ამის დედა. კარგად, დავისი, დავალე. რა გინდა, ბიჭო, დავა მაგის დედა. დავა დავისი და გამომაქვს. დავისი. ბიჭო, რა დაგეთ, ბიჭო, ცოტა დაიდო, რა საკეთო. თუ მოძრა, ბიჭო, ბაბა, მარე მომაჭენი კისერი მაგის და და კისერი მოვაჭრე, ცოტა ჩამაჭრე, ახლა მე გადავწყვეტე. დავისი, დავა მაგის. გიგზარ. საკეთებ დაწყნარ. შენ რას ვიკეთებს, ბიჭო? გაჩერდი, ბიჭო, რო ამას გაგიკეთე. გაჩერდი, გაჩერდი, რა დაგეგმარჩე. ბიჭო, გიო, გაჩერდი, მაგ ბიჭო, ეხლა რა არის? არა, მე არაფერს არ მოგობ საერთოდ. ბატარა დამწობი გააკეთე, დათმობა გააკეთე, შეიძლება ყარშილები ეგეთ რაღაცა ბიჭო. ამა შეიძლება ბოლო. არო, არო, გეფიცები სულ სწორად იყო, ბიჭო, თავიდან რა გეფიცები. ბიჭო, გავიკეთე, თუ ცოტში რო იყო, პატარა რო იყო, რა გეფიცები. კაცო რომ მივადდი მაშინ მიბრახულებ ეხლა რა დაემართა მაიმუნს ამას რა აი მე დაგა თავი დამანები ეხლა და მე ჩხუმები ეგრე უვაძოთ რა საგზაო დეპარტამენტში კიდე მუშაობ ხო
მუშაობ აბა რაჯანდაბა სვა მე რას გავს ეს თბილისის გზები ცოტა რო ამოაფსოთ ეს იამები არ შეიძლება სანამ მოვედი დავინგერი ბიჭო 5 მეტრა რო დაყუდებულა შე მაიმუნო შენა 200 კვადრატული კუჭირო გაქვს მაგას რო როგორ ამოვასე მე ის რო ამოვასე შენ ო კაი რა დააფიქდი ბიჭო რა სხვა რაღაცეებზე რა ხარ აგი და ახლა ხარ აგი ბიჭო მაგას დავა მაგის დედა წოდინე თო აი მახო მახო ვერ გამიგე თო რა აი წაიწამი ტელეფონი მირეკავს ერთი წუთიე ჰელო ჯეკი რა გამიგე თავი რა გამიგე ჩემი კარგი ბო ეს რა გამიგე yes yes ეს რა გამიგე okay okay good bye რა okay ბიჭო ვის ელაპარაკი შე ბიჭო არგი ბიჭო რა რაგი და გამაგებინე აბა ხო როგორ ელაპარაკე საქმეზე ლაპარაკობდი ხო რა ბიჭო მე საქმეზე ერთი წუთი ვინ არის ეს ბატონო ხო რომ რა რაგი და ბიჭო მე დაასხდე 4 ტონა ბეტონი ბიჭო ხო დაასხდი თორ დაგიხურდა კოჭებს თქვენ წავებს დაგაჭრა თქვენი დედა და ახლა დროზე მე აღარ დამიღე წვრილმანზე ნუმერიკავ შენი აი ესე უნდა ბიჭო საქმეზე ლაპარაკ საქმეზე რო აკეთებ ცოტა ისე და მაგო ეს არ არის გაი გიშენ და ეს არ არის მაგა ეს ფეთი და საერთოდ როგორ დამხვდი ჩამოვედი და ასე მიხვდი რა როგორ დაგდი ბიჭო საერთოდ შე ყველაფრის პატივისცემა დაკარგე მე მგონი და თუ ყველაფრისის დაკარგე რატო დავკარგე პატივისცემა არაფრის არ დამიკარგავს საერთოდ რა ხო ხო ქართული სუფრის პატივისცემა დაკარგე ხო ხო დაკარგე ქართული სუფრის ხო რა სუფრაზე მე დაბარაგე დალებ დათურებით გაილეშებ და რო ხო ცო მე იმ სუფრაზე მე დაბარაგე თუ რაზე მე დაბარაგე შენი ქვეყნის სიყვარული ხო ხო დაკარგე შენი ქვეყნის სული და გული რაც არის ის ქვეყნის სიყვარული რატო დავკარგე არაფერი დამიკარგე თვითონ თქვენ არცერთ თქვენ ქვეყანას პატივს აი მე მელაპარაკე შეკეთა მე მიხარეთ კიდე რაღაცა და შენ საათო დედა შენს და მამა შენს აღარ გიყურს მე მგონი საერთოდ ისა დე მართლა ბოდიში რა შენი გარდინობი ავრი ეს ნახე რა მამასთან არაფერი მომეწონა და აი ხო აი ხო დავაი დროზე საძინებელში შენ დავაი საძინებელში ახალი ბავში დავიწყო და მისი მედი როგორ აქვს დავაი შენ საძინებელში კარგი იყო რა იყო კაცო შენ კიდე რა ხდის მაინც რატო აგიზიანებ შენ გამე დავაი მართლა ვერ გამიგე და შენ რა ხდის ვერ გამიგე ფათა აცა მოდი ცოტა ფაქტზე დავა დიო ბიძე მოდი ერთი წუთი ჩემთან რა მოდი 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 ერთი წუთი შენ რაღაცა მიშულო თავი დაბარები საერთოდ ეს კაცო მოდი ერთი წუთი და დახოცა უწოდე დავა დროზე ყო იმას კი გამომორთვის გამომართვი ერთი ბიჭო. აი ბროსტა რა დავაშავე ვერ ხვდები. ჩამოვიდი მე ჩხუება. გეხვეწები რა ბავშვს მისცობა რა. არა ისე და ბავშვს არ დაალებ. ხელი გაუსი დაალებ თავ. არა არა ნუ გზა რა გაგიჯებული რა დაალებით მართლა არსო რა ძალიან. ბიჭი გამომართვი ერთი. არა არსო. ერთი წუთი გამომართვი ნუ გზა. არა საერთოდ არსო. შენი მე ერთი წუთი რა. მოდი ჩემო ლავდი დედა შა გადაიმეთქი შენი გადე ბიჭო ბიჭო. აი ბიჭო შარდ. მამა მა ხო ხება მაგ ვიცი შენ რამდენს მოძავს ბიჭო ნუ გზა ეხა მამის უსპიცა ვარ თუ თავი დავი მამის უსპიცა ვარ თუ არ გამოვკრა ეხლა გაჩერდე ბიჭო ამი ვარ და აუ ისე დალევი დიო ბიძი მომისმინე მოდი შენ შამოსვლას ჩვენს დახვედრას გამომარჯვის ბიძი გენოცოლოს ჩემი თავი აფხელა გზაზე აფრინდი დაფრინდი ჩამოხვიდი ლამას საქართველოსში ღმერთო შესახე შემოვი გაგვიმარჯვის კარგად კარგად იყავი და ლამას ქვეყანაში გეცხოვრო შეგენოცოლ ყველაფერი კარგად იყავი მამიგო გაბრაზებულია მაგრამ ყველაფერი კარგად იყავი აბა ეხლა აბა ეხლა ბულომდე დავი აუ არა დალევი თამაშა ვერ დავლე მართლა შენი ბულომდე ეხლა დედამისი სად არის ერთი რომ მაგის დი გაჩერდი გაჩერდი ბიჭო გაჩერდი ბულომდე ბოლომდე ბოლომდე ბა ბოლომდე ბიჭო გიწეს შენ მე მგონი ბოლომდე გიწეს შენ აბა ეს ხანწი მომაწოდე ბიძი აუ ამას რა გამაწოდე ხანწი ხანწი მომაწოდე ხანწი ხანწი მომაწოდე შეგენაცვალე შენ აუ გეხოვეწები ხა მაგას ეგ მართლა არ დავა აა პა პა აი ეს ბოლომდე აი ეს ბოლომდე აუ ამას მართლა ვერ დავა აი ხა არ გადაგულიო აი პროსტა თქვენი ხათი დავლე. ამეთქი ბიჭო. აი პროსტა თქვენი ხათი დავლე. მე მამა მამასაც მაგარი გაბრაზება ვიცი, რო იცოდი ხოლმე. დავაი მომიდებ, დაუცედი, ჩემი ქვეყანა დაუცე. ჩემი ჩამოსო დაუცე, პატრიოტიზმი დაუცე. დავლე ხო დაგვა დაუცე, მოდი ესე ერთობით გაგვიმარჯოს და ძალიან მაგრა ხო. ძალიან საყვარლები ხარ და მიყვარხართ გულში. ნახე რა ბიჭია, ბიჭო, უღურე. ნათარეულა, მე დიხლიდე. სვა, ავს ეს ბიჭო. აბიჭო. ვახში. ე. აბიჭო. საბ. აბა ბოლომდე, ბოლომდე, ბოლომდე ბიჭი გენაცოლოს. შენი ჭირინე. ვაი, აიგრე. აიგრე, აიგრე. აბიჭო, შენი, აბარა. შეგენაცო. შეგენაცო მე შენი. არა, რიგა. დაგხოცავთ, ბიჭო! მოდი, ვენესოლას მაგა. ისე აქ შემი. შეგენაცო. აკი, რაბიჭიმხავ, ნახე, შეგენაცოლას მაგა. ისე აქ. რაბიჭიმხავ. ვაი, შემი, ვაი, შემი. ვაი! What's him? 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 What's
ვახშები. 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 ვახშ. ბიჭო, მეკი. მეკი ბიჭო, ბიჭი დავკარგე, რა ენა ცოლოს мама. ვახშები. ვახ. ვახ ნუგზა. ნუგზა. შენი კარგი სტა. ვახშ. ვახშები. Sadar, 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 s